გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივმა უწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივმა უწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი აჭარის ტელევიზიის ეთერში. მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივმა უწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივმა უწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. Da, bolos, unda gagiziarot informația imis shesakheb, rom dghevandeli 2022 წლის 29 დეკემბრის ეთერი hashtag-is 6 წლიანი ისტორიის დასასრულია. Ეს გადაწყვეტილება ჩვენთვის არც მარტივი ყოფილა და არც სასურველი. 2016 წლის 26 დეკემბერი იყო ის თარიღი, როდესაც hashtag-მა დაიწყო მაუწყებლობა. დაკეტი კარი და ზედმეტი მაგა არ იყოს, დაკეტი. Da, ეს დროს დადგა. Საღამომშვიდობის ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიით თქვენ უყურებთ პირველ სოციალურ ტერე პროექტს სახელწოდებით ჰეშტეგი. ეს ჩვენი პირველი ეთერია, მე ნინო გორჯელაძე და ჩემი არაჩვეულებრივი პარტნიორი ბესო ჩიბურდანიძე წავიყვანთ ყოველდღიურ ეთერ შაბათ კვირის გარდა საღამოს 8-დან დაახლოებით 9 საათამდე. მოგესალმებით, ბოლო ორი კვირის განმავლობაში თქვენ მაუწყებელსა და სოციალურ ქსელში ადენობით თვალს ჰეშტეგის პრომო ვიდეოს, თუმცა ახლა უფრო დეტალურად აგიხსნით, რატომ ჰეშტეგი და რა არის საერთოდ ეს ჰეშტეგი. მთელი განვლილი პერიოდის განმავლობაში ძალისხმევას არ ვიშურებდით იმისთვის, რომ ყოფილიყავით ადამიანის უფლებების დაცვის ერთგული. ჩვენი მოკრძალებული წვლილი შეგვეტანა თავისუფალი, თანასწორი და სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოების მშენებლობაში. ძალიან გვიმძიმს თქვენთვის ჰეშტეგის ამგვარი ფინალის შესახებ ამბის შეტყობინება, მაგრამ გადაცემის გუნდის მიმართ ბოლო წლებში წინა მენეჯმენტის მიერ მიყენებულმა დარტყმებმა, თანამშრომლების გათავისუფლებამ, საეთერო დროის რადიკალურად შემცირებამ და პროფკავშირულ ნიადაგზე დევნამ თავისი დამანგრეველი ეფექტი ეტაპობრივად გამოავლინა. გადაცემისთვის და ზოგადად მაუწყებლისთვის გარდამტეხი მომენტი გახდა ნათია კაპანაძის უსამართლო იმპიჩმენტი, რის შემდეგაც, როგორც მოსალოდნელი იყო, დაიწყო კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტების მიმართ მასშტაბური სისტემური წნეხი. ბუნებრივია, ეს პროცესი შეგვეხო ჩვენც და შეუქცევადი სახე მიიღო გიორგი კოხრეიძის მიერ ჩამოყალიბებული მტრული სამუშაო გარემოს პირობებში. გამოთავისუფლეს Facebook-ზე დაწერილი პოსტის გამო, ადამიანებს დევნიან ჩრდილოეთ კორეაში, რუსეთში და აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელს. ტელევიზიის სამი თანამშრომელი, გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურაბანიძე და გუგა ქადიძე გათავისუფლებული არიან დაკავებული თანამდებობიდან. გულსატკენია. გულსატკენია, უარ მეტი არაფერი. აი, იგივე შედარება შემიძლია გავაკეთო. იგივე შედარება, რომ სახლიდან გამაგდეს. არალელურად უკიდურესად შესუსტდა ადამიანური ტექნიკური თუ სხვა რესურსები, რის გამოც ძალიან ხშირად რეპორტაჟებსა თუ საეთერო სხვა მასალებზე მუშაობა პირადი საშუალებების მობილიზებითა და გამოყენებით გვხვდებოდა. არაერთხელ გავსულ ვართ გადაღებაზე საკუთარი მანქანით, სესხით შეძენილი საკუთარი ტექნიკით თუ სხვა. ამაზე თქვენთან აქამდე არასდროს გვისაუბრია, რადგან ეთერში ყოფნის ყველა წუთი ჩვენთვის იყო ყველაფერზე ღირებული და სანამ ამის ძალისხმევა შეგვწევდა და სანამ გვქონდა განცდა, რომ ჯერ კიდევ შეგვეძლოთ თქვენთვის რაიმე ფასეულის და მნიშვნელოვანი შექმნა, ვქმნიდით. მიყენებულმა დარტყმებმა, მაუწყებელში არსებულმა მტრულმა გარემომ და ყველა სხვა ფაქტორმა ერთიანობაში დამატებით მძიმე პროცესებს მისცა ბიძგი. დემოტივაციის, იმედგაცრუებისა და უპერსპექტივობის ფონზე ჰეშტეგის გუნდიდან წავიდნენ ადამიანები, რომელთაც ჰქონდათ უნიკალური გამოცდილება, ცოდნა, ხასიათი და თვისებები. საერთო ჯამში გათავისუფლებული და იძულებით წასული ადამიანების დანაკარგის კომპენსირება დარჩენილმა წევრებმა ფიზიკურად ვეღარ შევძელით. სამწუხაროდ აღარ გვაქვს იმის განცდა, რომ არსებული უმწირესი რესურსებით შევძლებთ იმ მიზნების სრულფასოვნად შესრულებას, რაც დასახული გვაქვს და რისი შესრულების ვალდებულებაც თითოეული თქვენგანის წინაშე გვაკისრია. სანამ პროფესიული საქმიანობის ნორმალურად განხორციელებისთვის არსებობდა ხელშემწყობი გარემოებები, ჩვენ მოვიარეთ საქართველოს უამრავი მუნიციპალიტეტი, სოფელი თუ ქალაქი იმ ადამიანების ძიების მიზნით, ვინც საკუთარი ცხოვრების წესით, დაუღალავი შრომითა და სოლიდარობის განცდით მიმართული იყო არამხოლოდ საკუთარი, არამედ დანარჩენი საზოგადოების ცხოვრების გაუმჯობესებისკენაც. მოგითხრეთ ისტორიები მათზე, ვინც იბრძვის ცვლილებების
მისთვის, ვინც ცდილობს სამართლიანი გარემოს შექმნას. Ექვსწლიანი ისტორიის მანძილზე ვითანამშრომლე არაერთ უფლებადაცვით ორგანიზაციასთან და ჰქონდა პატივი საკუთარი ცოდნა და გამოცდილება გაგვეზიარებინა 50-მდე მოხალისე რეპორტიორისთვის. Ჩვენ თქვენგან ბევრი რამ ვისწავლეთ და მადლობა ამისთვის. Არაფერია ისეთი, რისიც კურცხვენია. Ჩვენ ვამაყობთ განვლილი წლებით, თქვენთან ურთიერთობით და ამ განცდით გავაგრძელებთ ცხოვრებას, რადგან გუნდის თითოეული წევრისთვის დაუცველი და ჩაგრული ჯგუფების გვერდით დგომა არასდროს ყოფილა მხოლოდ სამსახურეობრივი მოვალეობა. Ეს ჩვენი ცხოვრებისეული მიზანი და პრინციპი იყო და არის ახლაც. Შესაბამისად, სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა დროსა და სხვადასხვა სივრცეში ჩვენ ვიქნებით ჰეშტეგის ღირებულებების ერთგული. Ქალებს, ბავშვებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ექიმებს, ექთნებს, მაღაროელებს და ყველას, ვისის შრომაც და ყოფნაც ამ ქვეყანაში მეორე ხარისხოვნადაა მიჩნეული, გქონდეთ ჩვენი იმედი. Ჰეშტეგი სრულდება, თუმცა ჩვენი ბრძოლა ამით არ წყდება. Გვინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ გულშემატკივრობისთვის, იმისთვის რომ თვალს ადევნებდით ჩვენს საქმიანობას, ჩვენს თავს დატრიალებულ ამბებს. Პერსონალური მადლობა ჰეშტეგის იდეის ავტორს გიორგი მურვანიძეს გამოცხადებული ნდობის თანადგომისა და უწყვეტი მხარდაჭერისთვის. Გულწრფელი მადლობა გუნდიდან გათავისუფლებულ თუ წასულ ყველა ადამიანს გაწეული შრომისთვის და ბოდიში იმისთვის, რომ სათანადოდ ვერ შევძელით თქვენი დაცვა. Მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც კადრს მიღმას რუნავდა გადაცემის ტექნიკურ თუ ვიზუალურ მხარეზე. Საეთერო გუნდს, მძღოლებს, დამლაგებლებს, ვიზაჟისტებს და სხვას ყველას, ვინც მცირედი წვლილი მაინც შეიტანა ჰეშტეგის მაუწყებლობაში. Სამიოდე დღის წინ 26 დეკემბერს ჰეშტეგი 6 წლის გახდა და დღეს 2022 წლის 29 დეკემბერს გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. Ეს არ არის სეზონის ბოლო გადაცემა, ეს ჰეშტეგის ბოლო გადაცემაა. Ბედნიერ, ლაღ, უსაფრთხო და ღირსეულ ცხოვრებას გისურვებთ. Მრავალ ახალ წელს!